როცა იცის იმან რომ და წავიდეს, მეც ვიცი რომ და წავიდეს, რომ დღეები უკვე თითზე ჩამოსათვლილია ხელზე, ჩამოსათვლილია, მამაო მოუყვანე რომ ზიარება მიიღოს უკვე, ესაც გავაკეთე და ექიმა მითხრა სამი დღე მაქსიმუმიო. Არც ნემსი გაუკეთოთ, აღარც არაფერიო და სხვა და. ამიტომ გინდათ ის სამი დღე? ხო, მიხარს, ამიტომ მინდა ალბათ სამი დღეც. ვეჯაკი გვერდით ხედი მეჭირა მისი და როცა თვალები გაახილა, რაღაც წერტის დაუღოწყო ყურება. უყურებს იმას და არაფერს არ ახედავს. Და იქიდან ესმის მას. მე ასე ვგრძნობ, რომ ის არ იგებს ვიღაც არსი, რომ ასე უნდა ისუნთქო და სუნთქავს, აი თითქოს და ჯაჭვი უნდა აწყვიტო. აი გაიწოდა კიდევ და მეთოდურად, თვლით, რიტმულად წყვეთ ჯაჭვს. Da, gătuie te dăm, da, ghicaria. Da, ce mișcări și mișcări chatzcra. Ei, rot, tot așa. Romeț e o dar a gata sara chatzcra. Ara pe sar credau da, gardei mișa. Câte met uitorm ciuri sam arărse bopso. Ei, ce mișcări zeti natelia. Chelșe sahebia. Suratul rogadă guegoic, ic virat angelos, virat arsi gamut chde botar.